მოგესალმებით. ეს გახლავთ ვიდეოლოგი კაი საკითხავი. დღევანდელ ჩანაწერში მე მინდა გესაუბროთ ქართველ ავტორზე, გურამ ფანჯიკიძეზე. სამწუხაროდ ქართულ ლიტერატურულ სივრცეებში და ქართულ ლიტერატურულ პლატფორმებზე გურამ ფანჯიკიძეზე თითქმის არავინ არაფერს ამბობს. Arada eseriz kartul literaturis revolucija, mevzuladı tekniku revolucijasac, da raz gulismo. Tu kartueli klasikos im zerlebi, antundac, magivuri realizmis im zerlebi, saubroben politikaze, ideologiebze, da aristaturtuli zalian religiuri temebit, da istoriit, čueni snobili kartul literaturili romanebi da cignebi, guran panjigitis nac armojepši šeuhtevit mecnierebas da teknologiebs. Და ფანჯიკიძის პერსონაჟები ყველა თითქმის არიან ახალგაზრდა მეცნიერები, მუშაკები, ასტროფიზიკოსები, უმაღლესი მათემატიკის და მეტალურგიის დარგის სპეციალისტები. ეს პროფესიები განსაზღვრავს კიდევაც ამ ადამიანების ცხოვრებას. Და ძალიან საინტერესოა, რომ საბჭოთა კავშირის საქართველოში ამ თემებს წამოწევს ეს ავტორი წინ და შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე საქართველოში, როდესაც ძალიან აქტუალური გახდა პროგრამირება, დეველოპმენტი და თინეიჯერების საყვარელი თემები, ტექნიკური მხარეები, გურამ ფანჯიკიძე სწორედაც მათთვის იქნება ზედგამოჭრილი, ასე ვთქვათ, სწორედ მათის საყვარელი მწერალი შეიძლება გახდეს, რადგანაც ისინი თავიანთ თავს ავსებად იპოვიან ამ ნაწარმოებებში. Როდესაც მე ვკითხულობდი გურამ ფანჯიკიძეს, გამახსენდა თანამედროვე ამერიკული სერიალი Big Bang Theory, სადაც პერსონაჟები არიან ეგრეთ წოდებული ნერდები, მაგრამ ძალიან საყვარელი და კეთილი ადამიანები, ასე ვთქვათ, მეცნიერებაში ჩარჩენილი ლუზერები. Გურამ ფანჯიკიძის ნაწარმოებში შეიძლება დაინახოთ აი ეს ასპექტები ამ ახალგაზრდა მეცნიერების და ამ ადამიანების. Რითი დავიწყოთ გურამ ფანჯიკიძის შემოქმედების გაცნობა? Spirali გახლავთ ყველაზე ცნობილი და ყველაზე გახმაურებული ნაწარმოები გურამ ფანჯიკიძის შემოქმედებაში. ეს წიგნი გახლავთ პაიტრაელის მიერ გამოცემული. ეს წიგნი გამოიცა იკითხე ქართულის სერიის ფარგლებში და მადლობა პაიტრაელს ამ წიგნის კიდევ ერთხელ პოპულარიზაციისთვის. Spirali თავის დროზე 80-იანებშიც ძალიან სკანდალური და გახმაურებული ნაწარმოები იყო და რა ხდება აქ თავიდან პირველი 100 გვერდი თითქოს არის სამედიცინო სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრი, მაგრამ 150-200 გვერდის შემდეგ თითქოს ყველაფერი იცვლება და თემატიკა არის უკვე კრიმინალი და დეტექტივის ჟანრის. Ძალიან კომპლექსური ნაწარმოებია, შეხვდებით ყველაფერს, რელიგიას, მეცნიერებას, სამედიცინო სფეროს და კრიმინალურ სამყაროსაც კი, საბჭოთა საქართველოს კრიმინალურ სამყაროსაც კი. Და ძალიან საინტერესო, ძალიან საყვარელი ნაწარმოებია, იმიტომ რომ აქ გურამ ფანჯიკიძე ეხება ისეთ თემებს, როგორცაა თანამედროვე სამყაროს, ასე ვთქვათ, აქტუალური თემები, მაგალითად, როგორ დავრჩეთ სამუდამოდ ახალგაზრდათ, ან რომ გვინდა ადამიანს, რომ ვიყოთ ყოველთვის ახალგაზრდები. Და რა ხდება აქ ამ წიგნში, პროფესორი ერთი ასტროფიზიკოსი დავით გიორგაძე, რომელიც არის გარდაცვალების პირას, მის ტვინს გამოიყენებენ და სამეცნიერო ექსპერიმენტით გადაუნერგავენ ერთი ჩვეულებრივი ახალგაზრდა ბიჭის სხეულს. Და აი აქ თითქოს ეს ყველაფერი თითქოს სპოილერია ეს, მაგრამ ამჯერად ეს არ არის სპოილერი, ეს არის მხოლოდ პირველი 100 გვერდი, მეც არ აქვს არგეუნებათ ეს, მაგრამ შემდეგ იწყება ყველაფერი. შემდეგ იწყება ფსიქოლოგიური, სოციალური დაკვირვება ამ ადამიანზე, სადაც ტვინი არის მეცნიერის და ფიზიკოსის და სხეული არის ჩვეულებრივი ქართველი ახალგაზრდა, რომელიც აღმოჩნდება არც ისე პატიოსანი ახალგაზრდა. Და როგორ ეგუება აქ ინტელექტი გენს და როგორ ხდება ამ ადამიანის სურვილების ჩამოყალიბება, მისი ძიება წარსულისადმი, რომელ წარსულს უნდა ეძიოს, როგორ ეგუება სხვის სხეულს, როგორ ხდება მასში გაორება და ძალიან ბევრი რაღაც ხდება. მე აღმოჩნდა საერთოდ ინტიმურმა სცენებმა ამ ნაწარმოებში, იქ ინცესტუალური სცენებიც არის რაღაც ნაწილი, ასევე ქალებთან, სხვა საყვარლებთან, ძალიან სავსე და მსუყე ნაწარმოებია, სხვა ჟანრობრივად ძალიან დატვირთული.
მეორე ნაწარმოები, რომელიც მინდა გირჩიოთ, არის მეშვიდე ცა. თქვენ ალბათ შეამჩნევთ, რომ მე მიჭირავს საბჭოთა საქართველოს დროინდელი გამოცემა წიგნი. სამწუხაროდ გურამ ფანჯიკიძის რეპრინტი დიდად არ ხდება თანამედროვე საქართველოში, ამიტომაც მე გირჩიოთ, რომ საოჯახო ბიბლიოთეკებში მოიძიოთ ეს ნაწარმოები მეშვიდე ცა. მეშვიდე ცა თავის დროზე ძალიან სკანდალური ნაწარმოები იყო, რადგანაც აქ გურამ ფანჯიკიძემ ლევან ხიდაშელის პერსონაჟის სახით, ასე ვთქვათ, დახატა იმ დროისთვის საბჭოთა ახალგაზრდის კარიერული და ეს ბოროტი, არც თანარც ბოროტი, ბოლომდე ბოროტი არა, იმიტომ რომ კითხვის პერიოდში ამ პერსონაჟის მიმართ სულ გეცვლება დამოკიდებულება, ხან ხარ ძალიან პოზიტიურად განწყობილი, ხან ხარ ძალიან ნეგატიურად განწყობილი და ნუ პრინციპში ეს არის ფაქტიურად სატირა მეშვიდე ცა, რომელსაც გირჩევთ აუცილებლად გაეცნოთ. და მესამე, რასაც გირჩევთ, ასევე საოჯახო ბიბლიოთეკებში უნდა მოიძიოთ, არის გურამ ფანჯიკიძის ნოველები, მოთხრობები, პატარ-პატარა მოთხრობები. მე საერთოდ გამომცემელი რო ვიყო, გამოვცემდით ცალკე წიგნად გურამ ფანჯიკიძის მოთხრობების კრებულს. Და ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ კითხულობ სხვადასხვა ნოველას და არის მომენტი, როდესაც კითხულობ და იცინი და ხარხარებ, ძალიან კარგი განწყობაზე ხარ, მაგალითად ნოველები მარკიზა ან თუნდაც საღამო, და არის უცბად მოთხრობა ბურუსი, რომელიც მოგიცავთ სასოწარკვეთით, გაოცებით, გაოგნებით და ძალიან კარგად ახერხებს გურამ ფანჯიკიძე სხვადასხვა ჟანრში, ასე ვთქვათ, ოპერირებას. გურამ ფანჯიკიძეს ჰქონდა ასევე სამეცნიერო სტატიებიც და სპორტული სტატიებიც, შეგიძლიათ გაეცნოთ მის პუბლიცისტიკასაც და უფრო შეიჩნოთ საბჭოთა საქართველოს, აი ესე შიგნიდან სამზარეულოდან, ასე ვთქვათ. დღეისთვის სულ ეს იყო, იმედია გაეცნობით გურამ ფანჯიკიძეს და გაიღმავთ თქვენს ლიტერატურულ ცოდნას. მიგითითებთ ლინკს აუცილებლად ბლოგის, სადაც განხლავთ თითოეულ ნაწარმოებს ცალ-ცალკე. დროებით.